ეს პრობლემების ძიებას სინამდვილეში პრობლემების სათავე არიან თვითონ და არის ის მთავრობა რომელიც დღეს ყავს ქვეყანას იმიტომ რომ ჩვენ უკვე მერამდენად ვხედავთ იმას რომ როგორც კი მთავრდება ტურიზმის სეზონი და როგორც კი მოდის წლის ბოლო და მთავრობა იწყებს უფრო მეტ გადახდებს ბიუჯეტიდან ვიდრე მანამდე იყო ლარი ეცემა და საბოლოო ჯამში ეს აისახება ჩვენი მოქალაქეების ჯიბეზე მათ შემოსავალზე აი გუშინ წინაც ხომ ეს მთავრობა იყო და ერთი კვირის წინაც ანუ ეს ნახტომი მთავრობა ხო ეს არის 5 წელია რამდენიმე ფაქტორია აქა ჯერ ერთი 5 წელია ჩვენ სწორედ ამოვლენას უყურებთ რომ უყურებთ შაშანაც ზუსტად არჩევნების შემდეგ იყო როდესაც მთავრობამ პარლამენტში ბიუჯეტი წარმოადგენა თქვენ ნახეთ როგორ დაეცა ლარი და აი ეხლა უშუალოდ ამ დღეებში ლარის დაცემა არის საზოგადოების და ეკონომიკის რეაქცია ორ რამეზე ეს არის არჩევნების შედეგები და მეორე ეს არის მთავრობის მიერ პარლამენტში წარდგენილი ბიუჯეტი საზოგადებამ დაინახა რომ ქვეყანას მართავს ხელისუფლება ამარჩევნების შემდეგ სამწუხაროდ იმ ძალადობრივი არჩევნების შემდეგ რომელიც ჩატარდა გასულ კვირას რომელიც თქვენი პარტია და თქვენი გუნდი მაყოფილია რომელიც შედეგიდაც პრინციპში როგორ შეიძლება ვიყოთ კმაყოფილი იმ პირობებში როდესაც ქვეყანას თქვენ თქვით რომ ეს კარგი მაჩვენებელი იყო ახალი პარტიისთვის უბრალოდ გახსენებთ თქვენივე განცხადებებს პოსტ არჩევნებზე სხვა თემაზე ნუ გადავიყვანთ ჩვენ არა არ გადავიყვანთ უბრალოდ გეტყვით რომ ახლაჩექმნილი პარტიისთვის 10% ცუდი ნამდვილად არ არის მაგრამ უბრუნდები ლარს ერთი არის რომ საზოგადოებამ დაინახა რომ ქვეყანას ყავს ისევ იმ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის გამტარებელი მთავრობა რომელიც ყავდა აქამდე და რომლისგანაც ზამთარში ყოველთვის მოსალოდნელია ლარის ასეთი რყევები და მეორე ბიზნესმა შეხედა ბიუჯეტის იმ პროექტს რაც მთავრობამ წარმოადგინა და ეს არის რა თქმა უნდა ეკონომიკის რეაქცია როცა ხედავს რომ მთავრობა არაფრის შეცვლას არ აპირებს ბიუჯეტი არის სარკე იმ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკისა, რასაც ქართული ოცნება ატარებს და პირველი რასაც არაპირებს მთავრობა, ეს არის ის, რომ გადასახადებს არ წევს დაბლა და ასეთ პირობებში შეუძლებელია ჩვენ გქონდეს სწრაფი ეკონომიკური ზრდა. ამას არც მთავრობა არ ელოდება, მთავრობაც იძახის, რომ გაიზარდეს იქნება მხოლოდ 4.5%, ისიც იდეალურ შემთხვევაში, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველო როგორც ქვეყანა მიმზიდველი ინვესტორებისათვის გნებავთ ქვეყნის შიგნით ყოფილი ინვესტორებისათვის გნებავთ ქვეყნის გარეთან არ არის. თუ ინვესტიციები არ გაიზარდა, თუ არ იქნა სწრაფი ეკონომიკური ზრდა, ისე არ შეიქმნება სამუშაო ადგილები, არ დასტაბილურდება ლარი, არ დასტაბილურდება ფასები და ვერ დაიძლევა სიღარიბე. და ეს არის სწორედ ჩვენი ქვეყნის მთავარი გამოწვევა და მთავრობას ურჩევნია ბიუჯეტის მომავალი 2018 წლის ბიუჯეტი იყოს ზუსტი ასლი იმისა, რაც იყო წინასწარი ბიუჯეტი. ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენს შემდეგ. მიგვიყვანა ამ მდგომარეობაზე. ას შეკითხვა მაქვს თქვენს შემდეგ ლევან კობერიძე იქნება ჩვენი სტუმარი და მის ციტატას წაგიკითხავთ ეკონომიკური ფაქტორები გვაქვს პოზიტიური პოლიტიკური ფაქტორები გვაქვს პოზიტიური მოულოდნელი არაფერი მომხდარა არჩევნების შემდეგ მართლმა გუნდმა საკმაოდ დამაჯერებლად გაიმარჯვა შესაბამისად რას უკავშირდება არჩევნებამდე რამდენიმე დღეში კურსის ნახტომისებური ზრდა ეროვნული ბანკის კომპეტენცია და ვალდებულება რომ ჩაერიონ და განცხადება გააკეთონ ეროვნულმა ბანკმა კი დღეს თქვა რომ ლარის კლევადიან რყევებზე კომენტარს არ გააკეთებს. აი თქვენ რას იტყვით აი ამ განცხადებას, როგორ შეაფასებთ ასევე ეროვნული ბანკის გამოხმაურებას და თქვენ შემდეგ უკვე ლევან კობერიძეს მოუსმენთ. ქართული ოცნებისთვის მისაღები ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა არ მოიძებნა ქვეყანაში. და იმიტომ რომ ისინი მუდმივად არიან გადაბრალების რეჟიმში, ანუ პრობლემას ხედავენ სხვაში და ვერ ხედავენ პრობლემას თავის არასწორ პოლიტიკაში. აი მარტივ მაგალითს გეტყვით. ჩვენ რო ვნახოთ ბიუჯეტის ხარჯვა, ჩვენ ვნახავთ რომ აქამდე როგორც ხარჯავდა მთავრობა ყოველდღიურად რა ფულსაც გასცემდა გადასახდელების სახით, იმაზე მეტი უნდა გასცეს ყოველდღიურად, სხვაგვარად ბიუჯეტი არ შესრულდება, ხო? არჩევნების დღემდე ისინი ცდილობდნენ, რომ ნაკლები ლარი გაეშვათ მიმოქცევაში, იქიდან გამომდინარე, რომ არაწყობდათ არჩევნებამდე ლარის დაცემა. მაგრამ ეხლა იწყებენ ლარის მასის გაზრდას, ეხლა იწყებენ ბიუჯეტიდან მეტ გადახდებს და ამას ვეძახებთ ჩვენ არათანაბარ ხარჯვას.
რაც პირდაპირ ურტყამს ლარს და მერე პირდაპირ ურტყავს ჩვენი მოქალაქეების ჯიბეს. Da Laris kursis gamo titonve aghiareben ekhla ro Laris kursis gamo da imis gamo ro sharshan aktsizis gadasakhadi gazardes gaizarda saqvze fasi gaizarda gazis tarifi iulishi gazardes ekhla elodebian denis tarifis gazrdas ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ჩვენი მოქალაქეები და ეს გადაეცემა რა თქმა უნდა პროდუქტებს, ეს გადაეცემა ყველა სხვას, რასაც მოქალაქეები კითხულობენ, ზვირდება მედიკამენტები და ჩვენი მოქალაქეების ჯიბეს ორმაგი და სამაგი დარტყმა ადგება. და პრობლემები არის თვითონ ქართულ ოცნებაში. თუ ისინი ბიუჯეტს არ დაწევენ გადასახადებს და თვითონ არ შემოიჭერენ კამრებს, შეუძლებელია რომ ასეთ პირობებში რამდგომარეობაშიც ეხლა ვართ. Lars rame sasiketo mouvides da soret politikuri mdgomareoba ari pozitiurio. Kidev ertkhel vimeoreb, es ari sazogadobis reaktsia Laris es kursi archevnebze. Rato? Imitom rom imatats ki tu vinem 41 shemokhaza, imatats kargat itsian rom kartuli otsnebis pirobebshi am ekonomikas, am sazogadobas, am koqanas ნორმალური პერსპექტივა არ უწერია. ისინი უბრალოდ ხაზავენ, იმიტომ რომ აწყობთ სტატუს კვო, თორე არ უწერია ეკონომიკური განვითარება. დიდი მადლობა ზურაბ ჭიაბერაშვილს, ლევან კობერიძესთან. არის ნეგატიური. ლევან კობერიძესთან გადავდივარ, მადლობა. ბატონ ლევან, თქვენ როგორ ახსენით ეს ნახტომი, რომელზეც თქვენ საუბრობთ? ჩამოთვლილი გაქვთ ფაქტორები პოზიტიური. მაშინ რაშია საქმე და ასევე მინდა გითხოთ ეროვნული ბანკის განმარტებაზე, რომელიც ამბობს, რომ მოკლევადიან ყევებზე კომენტარი არ გააკეთებს და რომ არაჩვეულებრივი არაფერი არ ხდება. მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებლებს.